Such as Leba Ertrameshi, Isrulots Neba, Daily News, journalist is Ambana Lurk, it was Merlin Mondrom, Daupikrebla Dupasuha, Ratmonda, New York. Hoda Sert Mshuanir Sagams, Rosat Smeda Chemi Operator, Melko Rostia, Shuli Mulina between Pope Bodit, New York, Times Scores, and Visuene Bitatan Starbucks, as I was married to it. That's the Ramis, New York, Shigaser Nebusidia. As the Diagiram Denime Cartel Taner Tadgano Horsel, Masha said Armogit and Susakapanazis, Romanis Male Hollywood, Delivar Squad Taner Tadita Mashev Spionchi, which one at Broadway, Snowbill Kuchasa, that's popular music, Lebi Imarte, but the Sota Hanshi Missenaze, Cartoli Anna Nujibladzi Dadgeba, Seve Vestum Red Erter Twal as a prestigious clubs, Webster Halls, Sadat Cartoli DJ Bugranda, Gamogit the Bitam, Missis Gamagijam, Kalak Maroshua, Puchashi, Harlem, Elishal, Bizdakruz, Gelsen. As a Mertad Nahot is Rats Hola Sizi Dows, America, Shikalaki, almost at Araso de Sinosta, Megapolis, Sadat Hola, Eris Halska, that's Lebi Ertigam, New York, Shianu, Uzinata Kalakshi. Sagmarisia ერთი ღამე მაინც გაჩერდა New York-ში და შენ უკვე მისი მოქალაქე ხარ. Ამბობდა Frank Sinatra, მსახიობი და მომღერალი, რომელმაც თავის საყვარელ ქალაქს უკვდავი ჰიტიც კი უძღვნა. I'll make a brand new start of it in old New York. If I can სოფლიოს დედაქალაქად წოდებული ამერიკის მეგაპოლისი, ანუ სახელმწიფო სახელმწიფოში. Აქ ცხოვრების იმდენად ჩქარი რიტმია, რომ ხშირად ხუმრობენ, დღე და ღამეც კი ერთმანეთს ეჯიბრება, რომელი გაასწრებსო. Თუმცა მიუხედავად ამისა, ვინც ნიუ-იორკში ერთხელ მაინც ყოფილა, ყველას უკან დაბრუნების სურვილი უჩნდება. განსაკუთრებით ჭრელი და ინტერნაციონალური ბროდვეისა და მანჰეტენის გული Times Square-ია. Centri Romeris 24 საათის განმავლობაში მსოფლიოს ყველა ენაზე ლაპარაკობს. Broadway's მიუზიკლები ვითხმაურიანი და ბაბილონის გოდოლივით მრავალეროვანი. Ადგილი, სადაც არავის აწუხებს არც შენი ფერი, არც პოლიტიკური თუ რელიგიური მრწამსი, ორიენტაცია და მით უმეტეს არც ეროვნება. Ეს ნიუ-იორკია, ყველაზე ინტერნაციონალური ქალაქი მსოფლიოში. Სწორედ აქ იწყება ამერიკული თავისუფლება და მათ შორის ქართველებისთვისაც. Hello New York! Get up, get on up, stay on the scene, get on up, like a sex machine, get on up, get up, get on up, get up, get on up, stay on the scene, get on up, like a sex machine, get on up, get up, get on up, stay on the scene, get on up, like a sex machine, get on up. Wait a minute, shake your arm, then use your palm, stay on the scene. I like a sex machine. You got to have the feeling. Sure your bone. Get it together. Right on, right on. Get up, get on up. Get up, get on up. Get up, get on up. New York-ში ახლა საღამოს 8 საათია. Დაძაბული სამუშაო დღის ბოლოს ქალაქის მოსახლეობა პარკებსა და სკვერებში ინაცვლებს. ბრუკლინის ქართული თეატრის მსახიობიც მათ შორისაა. ცდილობს ამერიკულ ცხოვრებას ფეხი აუწყოს. თუმცა ქართული ტემპერამენტი ცუცას არც ნიუ-იორკში ასვენებს და ექსპრომტი პერფორმანსიც მექსიკური გიტარის სიმებთან ერთად. ოცნებების ასრულება ჯერ კიდევ წინ არის, რადგან ამ ქალაქს არც ასაკი აქვს და არც სტანდარტები. აქ არავინ იცის, სად დაიწყება ახალი ისტორია და როდის დასრულდება. Ცუცა კაპანაძეც უკვე 3 წელია ამ პრინციპით ცხოვრობს. იმიტომ რომ მისი კუმირის ბარბარა სტრეიზანდის მსგავსად, მასაც სჯერა, რომ რაც ძალიან გინდა, ის აუცილებლად გამოგივა.
თავდაჯერებულობას და ბედნიერების განცდას ბროდვეის ყველაზე პოპულარული ცენტრისკენ მივყავართ. უცნაური, მაგრამ ქუჩის ბიჭებისთვის შემოსავლიანი ტრანსპორტით ყველაზე ფერადი კროსროუდი უნდა გადავკვეთოთ. ეს ფრაგმენტი კი ცოცას წარსულიდან რაღაცით პასიანსის ერთ-ერთ სკეჩს მიაგავს. ჩეულებრივი, ოღონდ როგორ გითხრა, უფრო მეტი თავდაჯერებულობა შევიძინე, რომ მე ვარ ჭეშმარიტად თავისუფალი ადამიანი, აი ამ შესანიშნავ თავისუფალ ქვეყანაში და შემიძლია, რომ ჩემი ოცნებები ამ არაჩეულებრივ ქვეყანაში ავიხდინო. Times Square-ზეც ის ეკუთვნობს თავს, როგორც თევზი წყალში. სოფლიოს დანარჩენ მასებთან ერთად ისიც ყოველდღიურ საზრუნავს ივიწყებს და წრელი ღამეების რიტმში ებმება. მაგრამ ამერიკული ზიზილპიპილოებით გაწყობილი სათამბჯენების ქვეშაც კი ახსოვს, რომ მაინც ემიგრანტი ქალია. ისიც აქაური ქართველების მსგავსად ამბობს, რომ ეგრეთ წოდებული ოცნებების ფაბრიკა ქართულ ნოსტალგიას ბოლომდე ვერ ანელებს. და ხშირად საქმე იქამდეც კი მიდის, რომ ნიუ-იორკი თბილისს, სტარბაქსის კოფე ქართულ ყავას, ხოლო თაიმსკვერი შარდენს ახსენებს. ოცხერს მე ახლა რო ვიყავი საქართველოში და ვიყავი შარდენზე, ძალიან არ გავს მართალია თაიმსკვერს, მაგრამ ნელ-ნელა ემსგავსება და თბილისი უფრო მაღალ საფეხურზია, მაგრამ ჩემთვის უკვე ორივე მშობლიურია. იმიტომ რომ მე იქ ვაკეთებდი ჩემს საყვარელ საქმეს და აქაც უკვე ორი წელია ჩემს საყვარელ საქმეს ვემსახურები. და ჩემი უდიდესი სურვილია, რომ კარგად ვისწავლო ინგლისური და გავიარო სამსახიობო სკოლა აქ. იმიტომ რომ ჩემი ოცნება ბროდვეის შოუზე, შოუში მივიღო მონაწილეობა. And now the end is near and so I face the final curtain. My friend ბროდვეის მიუზიკლების პანორამა ჯერჯერობით ისევ ოცნებებში რჩება, მაგრამ ვინიც ის, ეს რიგები, რომელიც ახლა ვესაიდური ისტორიის, ოპერის აჩრდილისა თუ ჰამლეტის სანახავად დგას, შესაძლოა ძალიან მალე მის სპექტაკლზე აღმოჩნდეს. ეს ხომ ამერიკაა, სადაც ოცნებები ერთ ღამეში სრულდება. I traveled each and every highway and more, much more than this. მე თამაშობ მთავარ როლს ემიგრანტი ქალისას, რო შემომთავაზა ამ ქალბატონმა, რომ მე მინდა რომ თქვენი თამაშოთ ესო, იმიტომ რომ ეს გავს იმ ქალის ცხოვრებასო. ჩემთვისაც იყო ეს სურპრიზი და ჩემთვის არის უდიდესი ბედნიერება იმ ადამიანთან შეხვედრა. აი მე წარმოიდგენ. Да. Вот варе бедниერება იმასთან შეხვდა. იმიტომ რომ ეს არის ჩემი ფეივორიტი მსახიობი და არის ჩემი უსახლარლესი მსახიობი. სანამ ფილმი გამოვა და ცუცა ჰოლივუდურ ოცნებას აისრულებს, მანამდე Times Square-ზე ნიუ-იორკის ღამის მუსიკალურ ნონსტოპს ჰარლემის ქუჩის მუსიკოსებთან ერთად უკვე მე ვარ.
ლემელი შავების დაკრულზე აცეკვებული თეთრით გაკვირვებული ხალხის მსგავსად ალბათ არც ამ გოგონებმა იციან სად არის საქართველო და როგორია ჩვენი ენა, მაგრამ თითქოს ესმით. ლოლაკი ასეთი ქართული პათოსით გამვლელებს ხშირად ესაუბრება. გამონაკლისი არც ეს ბრუკლინელი ბიჭები არიან, თუმცა მათ გოგონებისგან განსხვავებით არ გაუმართლათ. მაგალითად, PJ-ის ჩვენში ასე მასიური რთული თანხმოვნის ყელს წარმოთქმა მოუწია. მე მიყვარს ნიუ-იორკი. მიყვარს. It's better. მიყვარს. ნიუ-იორკი. Come on. ასე ხდება ხოლმე ღამის დისკოტურამდე რამდენიმე საათით ადრე. ისიც იმერთეულთა რიცხვშია, ვისაც გაუმართლა და ამერიკული თავისუფლება ლეგალურად შეიგრძნო. პირველად ფეხი როცა დავდგი Times Square-ზე, ხვდები შენ თვითონაც რა სიტუაცია აქ და ცაში რო აიხედავ, ხვდები რომ სუპერმენი არსებობს. და იგივე გრძნობა მაქვს ახლაც. ის არისო ვერთობი. თავი რაც არის ჩემთვის 24 წლის ვარ და გარდობის იქით მაინც ჯერჯერობით ვერ ვიხედები. დეჩებს და მომჩენ სადაც წინს ეს ამბავი, მაგრამ ნუ ასიზა. თვითონ ნიუ-იორკს აქვს თვითონ რაღაცა მუხტი, ხალხი ჩამოდის და ვეღარ მიდის. მაგრამ ვერ ხსნიან ამას და მომეც ჩავჩი. დაახლოებით მაინც. დაახლოებით. აი რა არის აქ? ისეთი რაც აქ არის ის რასაც მთელი ცხოვრება შენ უყურებ ტელევიზორში და უცებ ხვდები აქ. თბილისი ძალიან ენატრება, მაგრამ სამეგობრო წრე უკვე აქაც შეიძინა. ამბობს, რომ ნიუ-იორკი ხშირად არარეალურს რეალობად აქცევს და ცხოვრებაც უფრო მოტივირებულია. ამიტომ ბედნიერი ხალხის იარლიყი თბილისელმა გოგონამაც ადვილად მოირგო. არსებობს ჭირდება, მაგრამ შენ მაგასაც მოახერხე, ცოტა ტვირი თქო. თუ რაღაცის თუ საერთოდ არაფრის კეთება არ შეიძლება. ანუ ხატო შეგიძლია, შეიძლება გამოხვიდე და ხატო გარეთ. და ფული გააკეთე. მე გავხდი DJ. ნუ სიმღერასთან ახლოს ვარ ხო? სა რიტმი არის მაინც. რიტმი არის, ეს მთავარია. გამარჯობა, მე ვარ DJ Lola. Lola, უკვე თბილისში მიჩვეული ვიყავი. მთელი სამეგობრო წრე, ბევია ჩემი ლოლათი რომ მოგიხსენიებს. ხდები და უკვე აქ ჩამოვედი რაღაც ანა ცოტა ისეთ სახელია ანასტასია ანუ არა განსხვავებული აქ რა სწავლობ იცი ნიუ-იორკში ასთავარი არის რეკლამა საკუთარი თავს უნდა გაუწიოს შენ რეკლამა ასე გახდა თბილისელი ანანო ჯიბლაძე ნიუ-იორკში ლოლა ლუნი უკვე მეორე წელია სტელა ადლერის სამსახიობო სტუდიაში სწავლობს. თეატრში მუშაობს და ხანდახან ღამის კლუბებშიც მიქსავს. თუმცა ერთ დღესაც, სწორედ ისე როგორც ფილმებში ხდება, მისი ამერიკული ყოველდღიურობა რეალობას გასცდა და ბროდვეიზე ახალი შუქი გამოჩნდა. მიდიხარ დაბადების დღეზე იცნობ პროდიუსერს. თავაზობს მონაწილეობა მიიღო მაგასთან შოუში, შენ თან ხდები და გეუბნება. Всё, შენ ხარ მომღერალი. ეს ფოლო შეიძლება ნიუ-იორკში. ეს მარტო ნიუ-იორკში ხდება. მის უახლოეს გეგმებში ბროდვეის მიუზიკლთან ერთად ლოს-ანჯელესის კინოსკოლა შედის, მაგრამ მანამდე ნიუ-იორკის ღამის კლუბებში ტრადიციული დისკოტური იწყება. ამერიკული თავისუფლება ღამის ნიუ-იორკში ყოველგვარ ჩარჩოებს წდება. ჩვენი ტური კი ქალაქის ყველაზე პრესტიჟულ კლუბში, ვებსტერ ჰოლში გრძელდება. აქ ნებისმიერი შენ ნაბის აფასებენ ისე როგორც უნდა აფასებდეს და არც ზედმეტად, არც ნაკლებად. აქ არ უყვართ რომ მეტი ყურადღება მიაქცეო იმას, მეტად რაღაცა გაუკეთო, რომ შე რაღაცა გაგიკეთოს. სამაგიეროდ. პირიქით, აქ უყურებენ იმას, ვინ როგორ თამიდორობით მიდის. და ამ ყველაფერს თუ შეხედავენ სწორი თვალით, რა თქმა უნდა, იმ ადამიანს ძალიან აფასებენ და ძალიან მაღალ დონეზე აქვს. ასე რომ აქ შეგუება საქაური სიტუაციის ძალიან რთული არის. აი ხლა იწება შოუ, ცირკის შოუ, რომელიც მიყავს ქორეოგრაფს, შეიმს აი ფანჯარაში გავიხედოთ შეგვიძლია.
აი ხა გამოვა Webster Hall-ის სცენას ახლა ყველაზე პოპულარული ცირკი იკავებს. აკრობატული ხელოვნება, შოუ-ბალეტი და ჰაუს მუსიკა ყოველ კვირას ორიგინალურ სინთეზშია. საღამოს მუსიკალური ნაწილი კი ორ ქართულ DJ-ს მიჰყავს. მუსიკოსსა და DJ-ების პრომოუტერს ნიკა გელაშვილს VIP გასასვლელით სცენაზე გავყავართ, სადაც ქართველების დახმარებით ბუგი სტილის ღამეები იწყება. ასეულობით ადამიანის ეიფორიას DJ Tengo, იგივე Tengis Sepiashvili და Michael Chachi, იგივე Misha Chachishvili განსასვრალი. ამერიკული ექსტაზი აქაც ქართული ფესვებიდან მოდის. რა შევხედე ეს ბიჭები MySpace-ში ქართველები რომ ნახე, you know, DJ-ები იყვნენ და სხვადასხვა კლუბებში უკრავდნენ და წავიყვანე ორივეს მოკიდე ხელ და ქართველებთან წავიყვანე და ქართული ფარი გავაკეთე, იმიტომ რომ მაინც მიზანი ქონდა ის რომ ქართველს მინდოდა რომ ქართველი გაეცნო აქ და მაინც ქართული ოჯახები შექმნიყო, იმიტომ რომ ძალიან აირია ქართველს ამერიკელი ფიყვება. 3 წელს ვიყავი, 4 ვხდებოდი, ერთი I'm going to the Oritway Aklio da 4 წელს ვხდებოდი. 2 წელს ვიყავი და წამოვედი. დედაჩემმა არის სწავლა ინგლისური და მამაჩემი უფრო დედაჩემს ქართულად ელაპარაკებოდა. ხო მეც მელაპარაკებოდა ქართულად. და ასეთეს არ დავივიწყე. ოღონ ერთი ესე 5 წლის წინ ხელახლა ახალი ქართული ამხანაგები გავიცანი. ოღონ მართალი ქართულები 1-5 წლის წამ ჩამოსული და ვაიცი, კიდე მასწავლეს ქართული, დავიცხეთ სუფრებზე ჭამასმა, საღიძელო, თამადობა. ქართველოს გავმარჯოს. თენგომ ქართული გარემო ვებსტერ ჰოლშიც დაგვახვედრა. ის საკუთარ დაბადების დღეს აქაურ ქართველებთან ერთად კლუბური მუსიკისა და ქართული სადღეგრძელოების პარალელურად აღნიშნავს. ბევრი რაღაცები მახსოვს. რაღაც. მუშტაეტი. მუშტაეტი მახსოვს. პატარა ვიყავი, ძალიან პატარა და არ მიშვებდნენ მანქნებზე. და დედაჩემმა ვიღაცა შეეკითხა. წაიყვანეო, დააჯინეო შენთან, უნდაო ძალიანო. დამაჯინა კაცმა და ვიღაცამ შეგვეჯახა და ცხვირი გავიხედე იქა, სისხლი წამოდიოდა და მახსოვს. სწორედ ის მინდა წასვლა მაინც. მანქანები რო არ ტყავ. აქ ხუია go-karts. Go-karts, yeah, bumper cars. აა მახსოვს. ხო? ტიკეტი ვიყიდე. უნდა წასულიყავი last year. ოღონდ ის ომი რო მოხდა მე ვეღარ წავედი. ქართველები ისევ ფორმაში არიან. ჩვენთან ინტერვიუსაც ასწრებენ და დაექსტაზებული მასების მართვასაც. თუმცა კლუბური ალკოჰოლისა და სხვა გასართობების მიუხედავად, ბიჭებისთვის ქართული სამზარეულო მაინც პირველ ადგილზე რჩება. ხშირ შემთხვევაში კი ჰაუს მუსიკასთან სინთეზში არა მხოლოდ საცირკო წარმოდგენები, არამედ ქართული ხინკალი და ხაჭაპურიცა.
Nikas promotionisa da kartuli musikis garda kidev radio Gelani aqs, romelis mamis sakhelis Gelasa da NYC, anu New Yorki shemoklebuli abreviatura. Garda amisa Pennsylvania-shi qovelzliurat kartul rtvels atsqobs. Rats shekheba DJ Tengo sakartveloshi dabrunebamde internatsionalur publikas modunebis sashvalebas qlav ar missems da khandakhan kartuli khajaburitats gamiksavs. Shavkanianebshi ase populyaruli Lola Luniki Broadway's musiklistvis moemzadeba. ამასობაში ნიუ იორკში ძალიან ბევრჯერ დაღამდება და გათენდება. ისევ შეეჯიბრებიან დღე და ღამე ერთმანეთს, რომელი გაასრებს და ისევ ბევრს მოუნდება ამ ქალაქში, თუნდაც ერთი ღამის გატარება. ალბათ იმიტომ, რომ უძინართა ქალაქში ყველა თავის თავს პოულობს და ყველას თავისებურად უხდება უცნობები. And step further.